საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის 56-მე მუხლის მეორე პუნქტის B ქვე პუნქტის შესაბამისად ვიხსნი გამგებლის უფლებამოსილებას პირადი განცხადების საფუძველზე და გთხოვთ დაუყოვნებლივ მოიწიოთ საკრებულოს რიგ გარეშე სხდომა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ზემოთ ხსენებული კოდექსის 56-მე მუხლის მეოთხე პუნქტით გათვალისწინებულ მოთხოვნათა განსახორციელებლად. ამ განცხადებით მიმართა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სულხან მახათაძემ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს. საკრებულომ დღეს გამართულ რიგ გარეშე სხდომაზე სულხან მახათაძის განცხადება ცნობად მიიღო. ჯერ ოფიციალური მომართვა ამის შესახებ არ მაქვს, მაგრამ რამდენადაც ფრო ინფორმაციას უკვე გამგებლის თანამდებობა ვაკანტური არის ჭიათურაში. რაც იმას ნიშნავს, რომ თვითმართველობის მორიგ არჩევნებამდე დარჩენილია ერთ წელზე მეტი დრო და კანონის თანახმად ჭიათურის მუნიციპალიტეტში გამგებლის არჩევნები უნდა დაინიშნოს. პრეზიდენტი ნიშნავს ამ არჩევნებს უკვე ვაკანსიის წარმოშობიდან არა უადრეს 8 და არა უგვიანეს 10 დღისა. შესაბამისად სადღაც 16-დან 18-მდე რიცხვების პერიოდში ველოდებით, რომ დაინიშნება გამგებლის არჩევნები, რის შემდეგაც გაიწერება დაუცილებლად უნდა მოხდეს კენჭისხის დღემდე არა უგვიანეს 50-ე დღისა. ეს პროცედურა ამდენად რამდენადაც უკვე დანიშნული გვაქვს პარლამენტის არჩევნები 8 ოქტომბერს, ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს თარიღები დაემთხვევა ერთმანეთს და ამიტომ ვარაუდობთ 16-დან 18-მდე არჩევნების დანიშნვას და შემდეგ CSKO-ს მიერ გაიწერება შესაბამისი პროცედურები, რომ ეს ორივე არჩევნები ჩატარდეს ერთდროულად და ერთი მიზნით შექმნილი საარჩევნო კომისიებისაგან. რაც შეეხება სულხან მახათაძის მიერ გამგებლის უფლებამოსილების მოხსნას, ეს მის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას უკავშირდება. სულხან მახათაძის კანდიდატურა მხარდამჭერებს პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა უკვე წარუდგინა. პარლამენტის წევრობის კანდიდატთა რეგისტრაცია კანონით განსაზღვრული არის, არა უგვიანეს არჩევნების კენჭისხის დღემდე 20-ე დღისა უნდა იქნეს წარმოდგენილი საბუთები საოლქო საარჩევნო კომისიაში. შემდეგ თუ საბუთები დახარვეს და ანუ გარკვეული შენიშვნები ექნება კომისიას, ხდება ამ ხარვეზების ამოფრაზე მუშაობა და საბოლოო ვადა რეგისტრაციის არის 25 დღე კენჭისხრამდე, თუმცა შესაძლოა გარკვეული ნიუანსების აღმოფხვრისათვის და თუ კლავ რაღაც ისეთი ხარვეზი იქნა, ეს 20 დღემდეც კი გაგრძელეს ეს პროცედურა. ჭიათურის 56-მე საოლქო საარჩევნო კომისიაში ამ დრომდე ოფიციალურად არც ერთი კანდიდატი არაა რეგისტრირებული.